სამები ხალხო მოგესალმებით და მიდა გითხრათ რომ ბატონიკო ბანაყოფია გახლა ჩვენი სტუმარი და ალბათ ხე შეამჩნევით ფაქტურად სამ ესე ვთქვა კრიტიკულად განწყობილ არხზე მესამე თქვენი მონომორჩილის ტელევიზია არის და საუბარი ჰქონდა თქვენთან მრავალრიცხოვან აუდიტორიას და ბატონ კობანაყოფიას და ფიქრობ საინტერესო არის აი მიდგომა იმ პროცესებისადმი რაც საქართველოში აი ამ ბოლო 2-3 კვირის მანძილზე განვითარდა და მე თუ გითხრავ და ცოტა უცნაური და მე თუ გითხრავ და კრიტიკული სიტუაცია დაუდგა საერთოდ ოპოზიციურ სივრცეს ქართულ პოლიტიკურ რეალობაში და მახარებს მე გისმენდით კობა ბატონო ორივე სხვა არხზე და აი თქვენ მინდა რომ აი სრული სურათი რომ შეიქმნას თქვენეულია როგორც პოლიტიკური მდივნის ნუ ფაქტურად აღმასრულებელი მდივანი განუსაზღვრელი ესე ვთქვათ ინფორმაციით გამოირჩევიან სხვების თანშედარებით და თქვენ როგორ უყურებთ აი რა დაკვეთა აქვს თქვენ სამომრჩევლებს თქვენ დამი თქვენი პარტიისენ და რა ესე ვთქვათ არის ბერკეტები გაგაჩნიათ რომ აი რაღაცა დოზით საზოგადოებას რეალურად გაურკვიოთ რა ყოფაში ვართ ჩემი სუბიექტური აზრი არის მე მახარებს რომ თქვენ ეკონომისტი ხარ და აი ეკონომიკურად ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა აი მე-18 საუკუნის ბოლოს რობესპიერისა და დანტონის ესე ვთქვათ სასტიკ წინააღმდეგობას და საბოლოო ჯამში ბარასმა გაიმარჯვა. ეს ცნობილი სქემა არის, როდესაც სტრუქტურირებული და უშუალო ოპოზიციური ძალები ერთად მუშაობენ, რომ უფრო მეტი დემოკრატია და უფრო მეტი თავისუფლება ქონდეს ნაციას, აი მათი დაშა ყოველთვის პრობლემური არის. ქვეყნის მომავლისთვის. ახლა სხვათაშორის იგივე აი ამ დოკუმენტში, მიშელის დოკუმენტში ფაქტურად წერია რა გამოწვევებიც აქვს საქართველოს. და მე ვიპირს არც ერთი დიდხანს არ საუბრობს აი ამ ესე ვთქვა და ანტიკორუფციული რეფორმების განხორციელებაზე. არავინ არ საუბრობს აი ფაქტურად ჩვენი ესე ვთქვა რა ვიცი ყველაზე სუსტი მხარე აი ქართული საზოგადოებისგან კონტროლის ხელისუფლებაზე ეს აღარ აი ბერკეტი არ აქვს. მოდით აი ამ გამოწვევებზე ვისაუბროთ, როგორ უნდა დაიძლიოს ეს ყველაფერი და თავად თქვენი პარტია რას აპირებს. ხა რეალისტები ვიყოთ, მართამნიშნულოვანი ასე ვთქვათ, ელექტორატი გყავთ, მე არაერთგზის მინახეა სხვადასხვა ქალაქებში და დროს გაუწერით. ეხლა ჩვენი ბედნიერი ისა, რაბია, პრემიერ-მინისტრი კიდადეს აგერ ბაქოში და მის სიტყვები მახსენდება. გაგანადგურებთ, დაგამთავრებთ და ასე შემდეგ და ასე აღმოჩნდა რომ აი რაღაც სერიოზული მაცემენტებელი ძალა აქვს აი ამ პარტიას. თქვენს პროგრამაშიც და თქვენს ესე ვთქვა საქმიანობაშიც ბევრი ისეთი რამ აღმოჩნდა რომელმაც დროს გაუძლა. მოდით ამაზე თავისუფლად ვისაუბროთ მე მართა ვფიქრობ საინტერესო იქნება მოსახლეობისათვის თქვენი მიდგომა აი თუნდაც ეს გამოწვევები რაც აი ამ 2-3 კვირის მანძილზე ქართულმა ასე თქვა პოლიტიკურმა შლეიფმა განიცადა და უბრალოდ ამ გამოწვევებს რბილად რო თვალ კარგად ვერ უპასუხა ამაზე ვისაუბროთ თქვენ როგორ ფიქრობთ და გამოსავალს რა შეხედავთ მე სხვა შორის ეხლა დაგიანონსებთ აგერ ქალბატონი თაკო შარკვიანი ბზანებს რომ არ გამორიცხავს თუ კი დავშვათ აი თქვენი პარტია გარკვეული მოცემულობების რეალისტური აღმის შემდგომ შევა ამ იმაში პარლამენტში და ძალიან მე თუ მკითხავთ საინტერესო იქნება ეგ ძალთა განლაგება. რის ფასად შეხვათ, როგორ შეხვათ, აი რას ფიქრობთ იმაზე, ვინც რბილად რო თქვა იჩქარეს, ჩემი საზრით იჩქარეს და 17 კაცი შევიდა პარლამენტში. აღმოჩნდა რომ უთქვენოდ მათი რესურსი არ ყოფნის რა, გარკვეულ გადაწყვეტილებებს. აი მომგებიან სიტუაციაში ეხლა არ არის ქართული ოცნება. არც ისენი ვინ შევიდა ყველაზე მომგებიან სიტუაციაში თქვენ ხართ თქვენი პარტია და მით უმეტეს აი თქვენი ლიდერის აი ესე თქვა და აი დაპაუზება ხელოვნური დაპაუზება არის ქართული ოცნებისაგან მათ გონიათ რომ მოგიგეს უ ყველას და აჯანჯლებენ ბატონი ნიკას გამოშვებას აჯანჯლებენ იმას რის გამოც თვითონ დარბოდნენ რა ვიცი ნიუ-იორკში და იმაშიც რომ როგორმე და მოგეხმარეთ აი ესე თქვა დაძაბულობის მოხსნაშია. თვითონ აღარ უნდა თქვენ ამ დაძაბულობის შეცირება. მოდით ამ თემებზე ვისაუბროთ. დარწმუნებული ვარ, ბევრს თვალი აეხელება იმაზე, რაც ჩანს თქვენი მხრიდან და თქვენი სამრეკლოს მხრიდან რა ყოფაშიც არის ქართული პოლიტიკური ლანდშაფტი. მადლობა რომ გესტუმრეთ ბატონო კობა. ერთი დიდი მადლობა მოწვევისთვის.
ბატონო დავით, მე მივესალმები თქვენს მაყურებელს. თქვენ ეკითხეთ ჩვენს ამომრჩევლებზე, ჩვენს მხარდამჭერებზე, პარტიის წევრებზე. ეკითხეთ პარტია რას აპირებს. მე მინდა გითხრათ, რომ დიახაც ბევრჯერ არამხოლოდ დღევანდელი პრემიერ-მინისტრი, არამედ ბევრი ქართული ოცნების წევრი და ბევრი სხვა პრემიერ-მინისტრიც ბაქიაობდა. კი, გვპირდებოდა, რომ დაგვასრულებენ ამა თუ იმ ფორმით. მაგრამ მათთვის სამწუხაროდ, მათთვის სამწუხაროდ ეს ვერ განხორციელდა მათი ეს გეგმა. და ვერც განხორციელდებოდა, უბრალოდ ჩვენს პარტიას აქ, ჩვენი პარტია ძირითადად, და ხაზგასმით თქვა, რომ ეს არ არის რაღაც ერთი ადამიანის ან ორი ადამიანის ირგვლივ შეგროვილი ან რაღაც სიკეთის მისაღებად შექმნილი რაღაც ორგანიზაცია. ეს პარტია არის დაფუძნებული გარკვეულ იდეოლოგიაზე, რომელიც მთლიანად ეფუძნება ჩვენი ქვეყნის დასავლურ ორიენტაციას, ევროატლანტიკურ უსაფრთხოებას. ეს არის ჩვენი ქვეყნის სწრაფი განვითარება და ამ სწრაფი განვითარების ნათელი მაგალითი არის ის ცხრა წელი, რომელსაც ზოგჯერ სხვა ადამიანები სხვანაირად უწოდებენ, მაგრამ ნამდვილად ბევრი აქ ჩვენს პარტიას საამაყო იმითი, რაც გაკეთდა იმ ცხრა წლის განმავლობაში პრაქტიკულად ტერიტორიისგან შეიქმნა, ეს იყო, მოდი ვთქვათ, პრაქტიკულად უინსტიტუციო ქვეყანა, შეიქმნა ინსტიტუციები, შეიქმნა სახელმწიფო, შეიქმნა თანამედროვე ქართული სახელმწიფო. მოდით ეს უნდა ვაღიაროთ. და ეს ხალხს ძალიან კარგად აღსოს. ეს ჩვენი მთავარი იდეა და ჩვენი ლიდერის მიხეილ სააკაშვილის მთავარი იდეა ყოველთვის იყო თანამედროვე ქართული სახელმწიფოს შექმნა, რაც მან პრინციპში განახორციელა და ვერ, ასე ვთქვათ, მოასწარით ბევრი კიდევ მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება ამ ქვეყანაში. უფრო მეცაც გეტყვით, გვირდებოდნენ დასრულებას 10,000-ობით. ჩვენ გვაქვს გაკეთებული არქივი პარტიის ოფისში, ძალიან საინტერესო არქივია. ეს არქივი შეეხება ჩვენი პარტიის წევრების დევნას. ესე იგი, სხვადასხვა ფორმის სისხლის სამართლის პასუხისგებაში არის მიცემული უკვე 10,000-ობით ჩვენი პარტიის წევრი და ჩვენი მხარდაჭერა. კი, ეს რამოდენიმე წლის წინ 17,000 გადაცილდა, ეხლა კიდე ემატება და ემატება. ჩვენ ამას ვაარქივებ და გვაქვს, ასე ვთქვათ, ეს მასალები ყველაფერი პარტიის არქივში და სხვადასხვა დარბევის დღეს რატომღაც ჯერაპირებდნენ იქ შესვლას და ვერ შევიდნენ, გადაეფარა ჩვენი იურისტი, ეგ არქივი არისო პარტიისო და ესა ხელშეუხებელი დარჩა ეს ჩვენი არქივი. აი, ეს ნიკამელიას შესაძლოა და ბოლოს მოკლედ იმდენი ქნეს, ნუ რამდენი ჯერ ხო ჩვენი პარტიის ლიდერი ერთი დევნილია პიჯაკებზე გასამართლებული, ნუ სამარცხინო ბრალდებებით. და ეხლა ეს არის კმარეს, ეს ყველაფერი რაც დღემდე გააკეთეს და პარტიის თავმჯდომარე ნიკა მელია დააპატიმრეს და შტურმით აიღეს ნაციონალური მოძრაობის ოფისი. ეს კადრებიც ყველას კარგად ახსოვს. და ბევრი შემილია ჩვენს თანაპარტიელებზე, თანამებრძოლებზე ვისაუბრო, მაგრამ შეიძლება ეს ნაკლებად საინტერესო იყოს თქვენი მაყურებლისთვის, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან მრავალრიცხოვანია, მინდა გითხრათ, პარტიის წევრების რაოდენობა არის ჩვენთან 30,000-ზე მეტი, და იცოდეთ მაინც, რომ ეს აი დარეგისტრირებული პარტიის წევრი, ვინც გახდა ჩვენი ძირითადი ბირთვი პარტიის, გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივი კომუნიკაცია გვაქვს ჩვენს მომხრეებთან და რა თქმა უნდა, როგორც მინიმუმ ვცდილობთ, რომ მათი მოლოდინები გავამართლოთ და ის რა იმედებიც მათ აქვს დამყარებული და რატომაც მოყვებიან ამ პარტიას, მისი პრინციპულობის გამო, მისი ბრძოლის უნარიანობის გამო, აი ეს ჩვენი პრინციპები, ბრძოლის უნარიანობა, ის იდეოლოგიური პლატფორმა, რა პლატფორმაზეც დგას პარტია, არასდროს არ უნდა იყოს, არასდროს არ უნდა გადაუხიოს ამას პარტიამ, რადგან ეს არის ის, რის გამოს ჩვენ
Guak ist die die Hardacera, Партия ყველანაირი პარამეტრებით. Ну, там оппозиციური ხარ. Რა საინტერესოა, რა გაერთიანებს? Მე ერთი ორჯერ თქვი კიდევაც. თქვენს მინდა გითხრათ. Მე ძალიან კარგად მახსოვს ეს ისა 2003 წელი. Აი მაშინ იცი, ახლა მე გამომცემლობის შენობაში ვიყავი და გარშემო რას კი მაღაზიები იყო, ბუტკები იყო. ყველას ვიცნობდი ახლა სიგარეტზე დავრბოდი ხოლმე. რაღაცა ყველას ვიცნობდი. Აი ისინი აი თუ გახსოვთ შეკრება რო იყო ამერის წინ და იქედა მერე რო დაიძნენ კანცელარიისკენ. მაგრამ მე სულ და განამღები ჯგუფი მიმყავდა, მომყავდა კრიტიკული სიტუაცია და ყველა ისინი ვინც კი აი ჩვენს უბანში მუშაობდნენ, ყველანი თავდახელები ჩუმად მიდიოდნენ რო აქციაზე მისულიყვნენ და ეს კითხე რატო მიდი ხარ მეთქი? ისე რა საინტერესო რა მითხრა? მე ძალიან ბევრი ვიფიქრე და სორი იყო. აი ზუიად გამსახურდია ეს მომხრეებს სასტიკად მოპყრობა რომ დაუწყება. მე ეს ძალიან ბევრჯერ მეთქვია, ძალიან კარგი მომენტი იყო, საინტერესო იყო. შევარდნაძე რო ჩავიდა აი მაშინ წალენჯიხაში და იქ 10,000-იანი აქცია დახვდა და იუდა ეძახეს. აი იქიდან ვართო ჩვენაო, ამ ქალმა მითხრა, იცით? ჩვენაო გვახსოვს რაც მოხდაო სამეგრელოშიო და რა არის ისეთ მერე ხვდებოდი ამ ქალსა და აიო რადგანაო ესე ვთქვა ზვიადისტები განადგურა შევარდნაძეო ესე ვთქვა და შევარდნაძის გამნადგურებელი ჩვენთვის არისო მხსნელიო. მე მგონი ესე ძლავრი ის არის იცით ენერგეტიკის მომტანი და როგორ ჩანს აი ეს იდეალები რა ზვიად გამსახურდიას იდეალები იყო ის არის საბაზო მონაცემები თქვენი პარტიისა. ალბათ იდეოლოგიას თქვენ ბრძანეთ, ეხლა ცოტა გამიკვირდა იდეოლოგიაზე საერთოდ არავინ არ საუბრობს და თქვენ ბრძანეთ რაღაცა მარცვალი აი ეს ვთქვა და ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობისა უბრალოდ ჩანაცვლა თქვენს პარტიაში. გაუგებარი 30,000 ძალიან დიდი ციფრია რა, ძალიან დიდი ციფრია. ეს არის მთელი საქართველოს მასშტაბით. დიდი ციფრია, აი გულწრფელად გეუბნები რა მეგონა თამდენი. როდესაც ზოგჯერ გამოდიან იძახიან რომ აი სატყავთ მაგათ მხარდამჭერები პარტიის წევრი ხარსამდები, პარტიის წევრი. მე ვიძახი და მხარდამჭერები აღონდ ჟვანიას ციფრებით არ უნდა ვიხმძღვანოთ, ბევრად მეტია დღეს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები ვიდრე ჟვანიას ციფრები მეტყველებს ბოლო არჩევნებიდან. ჩვენ ნახეთ უბნები 2020 წლის არჩევნების, სადაც დავუშვათ ერთ სოფელში დავუშვათ ნაციმოძრაობას სიტყვაზე აქ აღებული 300 ხმა და მეორე სოფელში აქ აღებული 3 გვერდით სოფელში. გჯერათ თქვენ ეგეთი სტატისტიკის? ანუ გახარიას ბიჭებო იმუშავე. ხო და თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იქაც იგივე მონაცემი და ეგეთი უბნები იყო უამრავი საქართველოში, სადაც ასე ვთქვათ გადაწერეს პირდაპირ ამ სიტყვის სრული მნიშვნელობის დოკუმენტი. კი, ძალიან ისე იმუშავე. ხო და ამიტომაც აისახა ამ შეთანხმების დოკუმენტში, რომელიც ბოლო დაიდო დოკუმენტი შარლ მიშელის მეთაურობით. აისახა ზუსტად, ანუ ეჩქვეშ დადგა პრინციპში ეს 53%-იანი მიბმა არჩევნებს, ადგილობრივი მმართველობის არჩევნებზე ზუსტად არის აი იმის მაჩვენებელი, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები, ჩვენს დასავლელ პარტნიორებს ეჭვი შეაქვთ 2020 წლის არჩევნების შედეგებში.
მე უფრო მეცაც გეტყვით, რომ 2020 წლის არჩევნები დასრულებული არ არის, ის აუცილებლად დასრულდება ოპოზიციის და ქართველი ხალხის პირველ რიგში, ქართველი ხალხის გამარჯვებით 2021 წლის შემოდგომაზე, როდესაც პრაქტიკულად ჩატარდება რეფერენდუმი, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ამ რეფერენდუმში ხალხი გაიმარჯვებს, ქართული ოცნება დამარცხდება და აუცილებლად ჩვენ მივიღებთ რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნებს, სადაც უკვე მივიღებთ აბსოლუტურად სხვა ტიპის პარლამენტს, ბევრად მეტად, რომელიც ბევრად მეტად ასახავს ხალხის განწყობებს და არა ის პარლამენტი, რომელიც ეხლა მივიღეთ 2020 წლის ვითომ არჩევნების შედეგად. რაც შეეხება დღევანდელ ვითარებას, რა ვითარებაც არის შექმნილი ახლა ქვეყანაში, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენი დოკუმენტზე ხელის არ მოწერის ზოგადად მიზეზი იყო რამოდენიმე, ჩვენ ამასთან დაკავშირებით ღიად ვილაპარაკეთ, ვთქვით, რატომაც ვერ შეუერთდებოდით ამ ხელშეკრულებას, მიუხედავად ჩვენი დიდი პატივისცემისა ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიმართ, ჩვენი პარტიის და ჩვენი ლიდერების პროდასავლურობაში, გარდა ერთეული ადამიანებისა ქართულ ოცნებაში არავის ეჭვი არ ეპარება და ჩვენ ძალიან კარგად გვესმის მათი ძალისხმევაც და მონდომება, რაც მაგათ ჩადეს ამ ხელშეკრულების შექმნაში და განხორციელებაში. მიუხედავად ამისა ჩვენ ვერ მოვაწერდით ხელს, პირველი იმიტომ, რომ ჩვენი პარტიის თავმჯდომარე ნიკა მელია ამ დროს იმყოფებოდა და დღესაც იმყოფება საპყრობილეში, რაც ჩვენი პარტიისთვის დაუშვებელია. პირველი და მეორე, ჩვენ ვთქვით მაშინვე, რომ ჩვენთვის პრობლემატური არის ის მუხლი, რომელიც შეეხებოდა ამნისტიას. როდესაც იძახიან ზოგიერთები, რომ თითქოს ჩვენ ხმა არ მოგვიღია ამნისტიაზე მანამდე, უბრალოდ ყველა ასეთ ადამიანს მინდა შევახსენო 13 აპრილი, ეს იყო ნიკა მელიას სასამართლო პროცესი, სადაც მან კაფიოდ დააფიქსირა მისი და პარტიის დამოკიდებულება ამნისტიის კანონთან დაკავშირებით. ეს იყო ერთი კვირით ადრე, მანამ სანამ მოეწერებოდა ხელი. ეს ვიცი, ისტორია და ამას არის ხელი არა. და უკაცრავად, ახლა პარტიის თავმჯდომარეა ეს ადამიანი. ხო, კიდე ვის უნდა დაეფიქსირებინა პოზიცია, ხო არ იცით? ხო, მაგას ვიძახი ყველგან, რომ მეგობრებო, ჯერ კიდე 13 აპრილს თქვით ამასთან დაკავშირებით. მანამდეც იყო საუბარი და უფრო მეცაც გეტყვით. ჩვენ ვემხრობოდით ოღონ საყოველთაო ამნისტიას. ზოგადად საყოველთაო ამნისტიას ვემხრობოდით. იყო ამაზე საუბარი, თუმცა ამან ვერ პოვა მხარდაჭერა ქართული ოცნების მხრიდან, როგორც მე გავიგე, და საბოლოო ვერსია, რომელიც იყო შემოთავაზებული და რომელიც განხილვა მიმდინარეობდა მანამ სანამ ხელი მოეწერებოდა, ჩვენი პოზიცია ყოველთვის დავაფიქსირეთ და ვთქვით, რომ ეს ჩვენთვის მიუღებელია. მიუღებელია, რომ იყოს ამნისტირებული ადამიანი, რომელიც, ასე ვთქვათ, დანაშაულს ჩადიოდა 19-21 ივნის და თვალები დათხარა ადამიანებს. და რა თქმა უნდა, არც ერთი თავისუფლება ჩვენთვის არ ღირდა ამ ამნისტიაში, ეს არ იცვლება, მოდით ასე პირდაპირ ვთქვათ, ხო? და ამიტომ ჩვენი პოზიცია ეგრევე დავაფიქსირეთ, ხელმოწერილი ჩვენ დოკუმენტი არა გვაქვს, სათანადოდ ჩვენ პარლამენტში არ შევსულ ვართ და ქართულ ოცნებას უჭირავს ახლა ყველა ინსტრუმენტი და ყველა ბერკეტი, რომ ნიკა მელია იყოს თავისუფალი და არა ის, როგორც ისინი იძახდნენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რომ აი ჩვენი თვითმიზანი არ არის ნიკა მელიას პატიმრობაში ყოფნა, ჩვენი თვითმიზანი არ არის, რომ ასე ვთქვათ, მაგან არ დატოვოს საპყრობილე, აი მას თვითონ უდევს ჯიბეში გასაღები და თვითონ შეუძლია გამოაღოს საკნის კარი და გამოვიდეს. ხო, არა, ხო, ნუ აი უბრალოდ სასაცილოა ნამდვილად. იგივე 13 აპრილს, როცა მისი სასამართლო პროცესი იმართებოდა, იქ დავინახეთ ყველამ ნათლად, რომ პროკურორი დაჟინებით ითხოვდა მის პატიმრობაში დატოვებას. ხო, და როგორ გამოდის ეს? ერთი ხელით იჭერენ და მეორე ხელით იძახიან, რომ გასაღები თქვენ კიდევ ჯიბეშია. ის ამირალი არის, თქვენ რა ვთქვით, პროკურორი? ნუ სახეზე ეთქვა, რომ ბევრი მეკითხებაო. საცოდავა იყო ის სასამართლო. საცოდავა, ან მაგას ვინ ეკითხებოდა და ან იმ მოსამართლეს, რომელსაც გამზადებული, ასე ვთქვათ, გააწყვეტილება ედო მაგიდის ქვეშაზე გამოიღო ეს ქაღალდი, დადო და ესე წაიკითხა საბოლოო გააწყვეტილება. Ну, უბრალოდ ეს იყო შოუ, ჩვეულებრივი დადგმული შოუ, რაღაც ქართული ოცნების ვითომ, რაღაც იმიტაცია სასამართლო პროცესის, ხო?
მიუხედავად უამრავი არგუმენტებისა, რაც იყო მოყვანილი ადვოკატების მიერ, რაც თვითონ ნიკა მილიას მიერ, სასამართლომ არ გაიზიარა არაფერი, გაიზიარა ჩვეულებრივად პროკურატურის მოთხოვნა და დააკმაყოფილა ის. და ამის შემდეგ ამით კი არ შემოიფარგლა ეს ამბავი, ხო? ანუ მე მაინც აგრძელებდნენ ლაპარაკს იმაზე, რომ აი რა არის, იცით, ნიკა მელიას ჯიბეში უდევს თავის საკნის გასაღები და გუში ნაგერ, რადგანაც ჩემო, როცა გასაჯაროვდა ეს პროექტი ამნისტიის, თურმე იქ უწერიათ, რომ ესე იგი ნიკა მელიას თანხმობა ჭირდებათ, რომ ასე ვთქვათ, შეეხება თუ არა მას ამნისტია. მაშინ, როდესაც მაგათ კარგად იციან მისი პოზიცია, მისი პოზიცია დიდი ხანია ცნობილია. ცნობილია, ხო და რაღაცას ცულოტობენ. ხო, აი, მისი პოზიცია დიდი ხანია ცნობილია. როდესაც იცი მისი პოზიცია და ანუ პრაქტიკულად ხო ერთი ადამიანის გამო აკეთებ ამ ჩანაწერს, ხომ ეს ისედაც გასაგებია. ადრეს თქვი და განმეორდები, რომ ეგ არის პრაქტიკულად, აი, რომ უნდა მოინანიოს, უნდა აღიაროს. ეს არის მიზანი ქართული ოცნების, რომ ვითომ აღიაროს, რომ ვითომ და რომ დააშავნო, რომ ავქნათ ხოლმე დამნაშავე ვარ და აი მე ვეთანხმები ამ ამნისტიას, ხო? ანუ ეს არის მათი გეგმა. და ასე უკაცრავად დიდი განსხვავება არ არის ახლა, ხო? დავუშვათ პუტინის რეჟიმსა და ივანიშვილის რეჟიმს შორის, მე თუ მკითხავ, ხო? და არის, ხო, არ არის და ნავალნიმაც დაწეროს ერთი პატარა მონენიება. ხო და გარწმუნდებთ, რომ პუტინი ციხის კართან დახვდება თვითონ. შეიძლება გუბერნატორადაც გავშვა, რომ ვერ არის. კი ბატონო, ხო და ამიტომ ახლა გასაგებია, რას ემსახურებოდა მათი ეს გამოპროექტი, რომელიც შემოიტანეს გუშინ პარლამენტში. ამიტომ გასაგები ნიკა მელიას ჯიბეში კი არ დებს, ქართული ოცნების ჯიბეში. არც თანხმობა ჭირდებათ ნიკა მელიასი, არც სხვა არაფერი. ისევე როგორც მიიღეს თავის დროზე პოლიტიკური გადაწყვეტილება მის დაპატიმრებაზე, ასევე შეუძლიათ ანალოგიურად პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღოთ მის განთავისუფლებაზე. იცით რა, რეკობა, მოდით აი გავაუზა დავიწყო და გავაგრძელოთ რეკლამის შემდგომ. ძალიან საინტერესო თემას მიადექით. ამათ ეგონათ, რომ ხელმომწერები ტოტალურ გავლენას მოახდენენ თქვენზე, თქვენი დაუშვათ აი როგორ გითხათ, იზოლაციონიზმი აიმუშავებდა და გავაგრძელით თქვენ ეს ორივეა, გაიმარჯვეთ ნაცემა. კუსმედად გევნები, მე არც ერთის მეხუთვე არასოდეს არ ყოფილა. უბრალოდ ლოგიკა, ბრძოლის ლოგიკა ვერ გაიგეს. ვინც წავიდა 17 დებუტატი და ქოცემა საერთოდ არ იციან. ეხლა ყველაზე მყარ მდგომარეობაში თქვენ ახართ. დიახ. დაუკვირდით რა, 17 კაცი ფაქტობრივად გეხვეწება თქვენ, თქვენ შემოდით თორე ვიხრჩობით აკაო. იმ ბრიყებს გონიათ რომ აი დავშალეთ, ამ დროს თვითონ გაიჭედენ. ეხლა ეს ორკვირიანი დეკრეტული შემოულება როიეთეს, მე მგონი თქვენს დასაშრებად კი რეგონზე მოსვლისთვის საპირებენ რაღაცების მოფიქრებას. შეცდომა დაუშვათ. მოდით ამაზე რეკლამის შემდგომ ვისაუბროთ, დაველოდეთ. ხალხო საინტერესო, მე გულწრფელად გვიდეთ პარტიული საქმიანობის გენეზისი, არავის არ ქონია საუბარი და მახარებს რომ ბატონი იყო ესე ვთქვათ აღმოჩნდა ინიციატორი აი ამ თემის გაშლისა თქვენს წინაშე. დაველოდეთ. ლორენექსი იცხოვრე ალერგიის გარეშე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ. დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ლამაზი სხეულისთვის ორგანიზმს სელენი სჭირდება. სელიოს ტაბლეტები ამცირებს გამონაბარს, მატებს კანს ელასტიკურობას, ხელს უწყობს ფრჩხილებისა და თმის გაჯანსაღებას, ებრძვის ნაოჭებს და ანელებს დაბერების პროცესს. სელიო, ეფექტური საშუალება სილამაზისთვის. ჩვენი ცხოვრება სავსეა ფერებით. ფერი ხან შავია, ხან თეთრი. ზოგჯერ კი ნაწვიმარზე ცისარტყელასავით ფერადი. ცხოვრება იცვლება ფერებთან ერთად. და ცვლილებებში ჩვენი არჩევანია მნიშვნელოვანი. ავე, ცხოვრების ყველა ფერი. Gillette Fusion-ის 5-პირიან საპარს სისტემასთან ერთად ისიამოვნეთ ზუსტი და გლუვი პარსვი ყოველდღე. Gillette Fusion-ი საუკეთესოა მამაკაცებისთვის. სცადეთ ახალი ეკონომიური 5-პირიანი Fusion Start-ი.
Pampersi გვაწვდის პროდუქციას, რომელსაც აღიარებენ ევროპის ქვეყნების მაღალი რეპუტაციის მქონე ორგანიზაციები და ინსტიტუტები. შესაძლებელია ჩვენ ყოველდღე ამას ვერ ვხედავთ, მაგრამ ჩვენ ვიცით, ჩვენი შვილების კანის სიჯანსაღე დაცულია დღისა და ღამის განმავლობაში Pampersis მიერ. შენი შვილის კანის ჯანმრთელობისთვის Pampersi იმას აკეთებს, რასაც ვერ ვხედავთ. Blenda me tsamide White Lux. Sicili qvela zalyan gviqvars, magram zogi ramrat mogtsons chvens kbilebze lakeps tobebs da chven khimils uvalavt. Blenda me tsamide White Luxit shegizlia khimili qlav daibruna. Blenda me tsamide White Luxi ashorebs 100% amde nadebs samdgheshi da akrobs tsudisunis gamomtsov mizezebs. Tamamad gaigime, radgan rodetsats igimi zalyan lamazi khar. Mudam jantsagi da mshvenieri khimili. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით მსოფლიოში გლაუკომით დაავადებული 100 მილიონამდე ადამიანია. საქართველოში 30-40 ათასი ადამიანი. საბოლოოდ საქმე სრულ და განუკურნებელ ციბრმავემდე მიდის. მე მინდა ვხედავდე სამყაროს. მე მინდა ვხედავდე სამყაროს. მე მინდა ვხედავდე სამყაროს. მე მინდა ვხედავდე სამყაროს. დროული დიაგნოსტიკა თავიდან აგაცილებს სიბრმავეს. მაშასე ხალხო ბატონი კობა ნაყოფია გახლა ჩვენი სტუმარი. აღმასრულებელი დივანი გახლავთ ნაციონალური მოძრაობისა და აი ჩვენ სწორედ აი ამ ორ სამკვირიანობა იმაზე პარადოქსებზე საუბრობდი და ნიკა მელია აშკარად დეტონატორი აღმოჩნდა ძალიან ბევრ ამისა მე არ მინდა დიდხანს გავცადე მოდით აი თქვენეული ახსნა გაუკეთეთ იმას რაც ხდებოდა და აი ამ ბოლო ორ კვირაში ტექნიკურად რომ ესე თქვა ვირეშმაკურად რა მარტივად რომ თქვა ქართული ოცნება ცდილობს გაწელოს სიტუაცია და დრო მოიგოს და ამ დროს მეგორი თავზე ემხობა ქვეყანა. გისმენთ ბატონო? ნამდვილად ასე არის. ნიკა მელია პრაქტიკულად უბრალოდ კითხვას დავსვამდი ეს თუ შეიძლება თუ არა ნიკა მელია ეს პროცესები იქნებოდა თუ არა ნიკა მელია ამ შეთანხმებამდე ჩვენ მივიდოდით ის მინიმალური რაღაც რაც ასე ვთქვათ ქართულმა ოცნებამ დათმო ჩემი აზრით. ნუ ზამთრობა. ჩემი აზრია რომ ჩვენ თუ უფრო პრინციპულად დავდგებოდით და ასე ვთქვათ კიდე დროს მოვიგებდით, დარწმუნებული ვარ რომ იმ შეთანხმების ბევრი პუნქტი იქნებოდა კიდე უფრო კარგი პირობებით შემოთავაზებული. ამაში აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული და ვერ ამერ გადამარწმუნებს, თუმცა ის მინიმუმიც რაც ჩვენ მივიღეთ, ხო, უკვე კარგია, უკვე გამარჯვებაა. იმ თვალსაზრისით რომ ქართულ ოცნებას მოუწია აღიარება რომ ქვეყანაში არიან პოლიტიკური პატიმრები, ქართულ ოცნებას მოუწია აღიარება რომ არჩევნები იყო გაყალბებული 2020 წელს. ამიტომ ყველაფერი ამ პროცესის გამოცოცხლება, ამ პროცესის ლოკომოტივი მოდი ასე ვთქვათ, ნამდვილად გახდათ და დიდი მადლობა რომ თქვენც იგივეს აღნიშნავთ. მოცემულობა, მოცემულობა ეგეთი გახდათ ნიკა მელია. რა თქმა უნდა და ეხლაც თქვენ სხვათა შორის რატომ არიან ესენი დაინტერესებულები რომ გაწელონ ეს პროცესი, ხო? ვერეთ ახლა დავშოთ ხო იძახის ოპოზიცია რომ ნუ ხელმომწერი ოპოზიციის, ხელმომწერი ოპოზიციას გულისხმობ ამ შემთხვევაში რომ ესო შეთანხმების ნაწილი არ არისო, ის რაც მაგათ შემოიტანესო, ესო იმ სულისკვეთებას არ ასახავსო ეს დოკუმენტიო. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ქართულმა ოცნებამ მოდით ბოდიში ამ ჟარგონისთვის ვიხმარ, უკვე გადააგდო ეს ხელმომწერი ოპოზიცია ამ ამნისტიის კანონის შეტანით, ხო? ხო, ამ ამნისტიის კანონის შეტანით პრაქტიკულად უკვე გადააგდო, ხო? ნუ ეს იმას ნიშნავს, რომ შეთანხმება პრაქტიკულად დღეს დარღვეულია უკვე. ამ ამნისტიის კანონის შეტანით შეთანხმება არის ქართული ოცნების მხრიდან დარღვეული. და აქედან გამომდინარე, ესე იგი, ეხლა თან კიდევ ლაპარაკი დღეს ეხლა ადგილობრივი მმართველობის არჩევნებზე, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ ერთიან ნაციონალურ მოძრაობის ლიდერი საპყრობილეშია, ცოტა უხერხულია ჩემი აზრით. ჩემი აზრით ზოგიერთი ამაზე საუბრობს, მაგრამ ნუ ჩემი აზრით ცოტა უხერხულია ამაზე დღეს საუბარი. და რა თქმა უნდა, ეხლა თუ და თან კიდე იძახიან რომ ეს ასე ვთქვათ ეს ნორმები რაც ჩადებული აქვს ამ კანონ პროექტში
თქოს ეს წინააღმდეგება კონსტიტუციას ჩვენებას გავასაჩირებთ თუ რამეო ჯერ გამოვიყენებთ ასე ვთქვათ ამ საერთაშორისო თანამეგობრობის ზეწოლის მექანიზმს თუ ეს არ გამოვიდა წავალთო საკონსტიტუციო სასამართლოში თქვენ წარმოგიდგენთ ხლა რამდენი დრო დაჭირდება ამას ეს გაიწერება ხო რამდენი დრო დაჭირდება ამას და ამის გაწელვა ქართულოცნებას ძალიან მარტივი რაღაცის გამო აწყობს ყველა ძალიან კარგად გვახსოვს რომ გლდანში ნიკა მელიამ მიუხედავად ჯვანიას გადაწერილი ოქმებისა მიუხედავად იმისა რომ ოფისები დაწვეს იქ დანიცით ნიკასი დიახ ძალიან ბევრი ჩემი ნათესავი და მეგობარი ცხოვრობს 1000 კაცი ცხოვრობს გდას დიახ ძალიან ბევრი ცხოვრობს ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ცხოვრობს მე უბრალოდ არც მეგულებოდა ადამიანი რომელიც ნიკა მელიას არაზრდა მას ნიკა მელიამ პირველივე ტურში მოიგო ეგ ყველამ კარგად იცის და თუნდაც ის საბოლოო შედეგსაც რო შევხედოთ ხო პირველ ტურში დაამარცხა კობიაშვილი ანუ რეალურად დაამარცხა კალაძე არაობა ეს კობიაშვილი ხო რეალურად კალაძე დაამარცხა ხო ეს კალაძეს კადრია ყველამ კარგად ვიცით ქართული ოცნება დაამარცხა ბიზინე ივანიშვილი დაამარცხა კალაძე დაამარცხა და ასე შემდეგ ხო და ნიკა მაჩვენა ყველაზე მაღალი შედეგი ქვეყანაში რა თქმა უნდა ახლა ასეთი ადამიანის ეშინიათ თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ნიკამელი ტოტალურად ეშინიათ ნიკამელიას ეშინია ქართულ ოცნებას რემონტი სიხეშიც ის ეშინიათ გარეთ რო გამოვიდეს ახლა ფიქრობენ სად არის უფრო საშიში შიგნით თუ გარეთ ხო აი ეშინიათ აშკარად ეშინიათ ნიკამელიას იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან რომ მას არჩევნებს ადგილობრივი მართლობის არჩევნებში ვერ მოუგებენ მე არ ვიცი ნიკამელიას განწყობები ჯერ არ ვიცი რა გადაწყვეტილება აქვს საბოლოოდ მიღებული დადგება ის ასე ვთქვათ თბილისის მერად თუ არ დადგება, ჯერ არ ვიცით, თვითონ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, მაგრამ უკვე ფიქრი იმაზე, რომ შეიძლება ნიკა მელია იყოს ჩვენი კანდიდატი, ქართულ ოცნებას აშინებს. სხვა დასკვნას აი ლოგიკურად რა თქმა უნდა, პათოლოგიური შიში აქვს, ანუ ეს ზღი რაც გუშინ და გუშინ წი გადმოასხეს. აშკარა ჩანს რომ პანიკაში არის. აშკარა რაღაც რაღაც ის ერთ მესეჯ ბოქსში იჯნენ რაღაც თქვენთან მოვისმინეს ერთი არის ტექსტებით კაკანებენ ეს უბრალოდ ერთ მესეჯ ბოქსში ჩაჯნენ და რაღაც ცდილობდნენ რომ ესე იგი ეხლა ყველაფერი უნდათ რომ გადააბრალონ ნიკა მელიას ხო თან არ გამოზდით და ძალიან სასაცილოდ გამოიყურებიან ამ დროს ნიკა მელია სხვათაშორის და ერთიან ნაციონალურ მოძრაობა ზუსტად ის პარტია იყო რომელიც ელოლიავებოდა და დღესაც იგივეს ვაკეთებთ ჩვენ რომ შენარჩუნებულ იქნას ეს მრავალპარტიული საინტერესო თემაა მაბატეთ რა ყობა მნიშვნელოვანია ბევრი არ აქცევს ამას ყურადღებას თქვენ ზღარაღაც შეეწირეთ აი ამ კოალიციური მთავრობის მოდელს მე ხა არ მინდა რომ დაგღალოთ მაყურებელს ვეუზღებ ფიქრობ დაჭერეთ ხალხო აი ნიკა მელიამ ხო 54% მართა მეტსა იყო მაგრამ პირველ ტურში 54% იყო ეს საქართველოსი ناس მოძრაობას 39% ქონდა აღებული. აი თბილისში 22%. მე მაშინ ფიქრობდი, იცით, არჩევნების შემდეგ დღეებში რომ ანალიზები რომ ნიკას ბრალიამეთკი დაუთხო ძალიან ბევრი და სხვა პარტიები რომ ესე ვთქვა დასახედენ საერთო ოპოზიციური ფრონტიდან თბილისში მათ ვერ იმუშავეს კარგად და თქვენი ხმები წაიღეს მათ, მაგრამ თვითონ ვერ გადალახეს. აი ეს 40%-ზე მეტი არავის არ აუღია მაგ ანალიზში ჩვენ ბევრი რამ რა ნუ გაკეთებული გვაქვს შიგნით რა თქმა უნდა და გაანალიზებული გვაქვს ყველაფერი თუმცა არ შევდივართ ამ ანალიზში იმიტომ რომ უნდა გაანალიზდეს ეს არ შევდივართ იმიტომ რომ ჩვენთვის იმ მომენტისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი რომ შეგვენარჩუნებინა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ერთობა იმიტომ რომ კარგად გესმოდა რომ ამ რეჟიმის დამარცხება მხოლოდ ასე იყო შესაძლებელი და დღესაც თქვენ თუ აგვირდებით ახლა მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ეს ერთობა იქნას შენარჩუნებული თუმცა ზოგჯერ გვიწევს ოპონირება ჩვენს კოლეგა ოპოზიციონერებთან მაშინ როდესაც არ ვეთანხმებით რა თქმა უნდა გვიწევს ოპონირება ეს ბუნებრივია დღე მეორე დღეს მეგონი თქვენ შოკში იყავით ისევე როგორც მთელი საზოგადოება ახლა აი თქვენ არის შეიძლება თქვენი პირადი მუშაობის ეს არის ეფექტურობის მაჩვენებელი. თქვენ აი ახლა ეს ბოლო დღეებია პაუზა აიღეთ, აიღებთ ამით. ფაქტობრივად ის ვინ შევიდნენ, იხვეწებიან, ქეხვეწებიან. ძალიან საინტერესო მომენტი ამას ღარავინ არ საუბრობს რეალურად და
აფლაში თქვენ ხელში ეცით და რეალურად შეგიძლიათ გადაარჩინოთ ის ჩვენ კოალიციური მთავრობის იდეა, მაგრამ რიტო, რატომ ის ხარცე? აბა თქვენს ბევრი საფიქრალია. ჩვენ დამოუკიდებლად მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა ეს გადაწყვეტილება პირდაპირ კავშირში არის ჩვენი პარტიის თავმჯდომარის თავისუფლებასთან. ჩვენ ველოდებით, რომ ჩვენი პარტიის თავმჯდომარე იქნება თავისუფალი, ხოლო ამის შემდეგ ის დაელაპარაკება პარტიის ლიდერშიპს, დაელაპარაკება პარტიის პოლიტიკურ საბჭოს, სამდივნოს და მხოლოდ ამის მერე იქნება მიღებული ესა თუ ის გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა. ყველანაირი გადაწყვეტილება ჩვენი მომხრეების გარეშე ეს ვერ მოხდება. ჩვენ ძალიან დიდი არმია გვყავს მომხრეების. ჩვენ ვაკვირდებით მათ მოსაზრებებს, აუცილებლად მათაც ვკითხავთ. და საბოლოო გადაწყვეტილება იქნება ისეთი, რომელიც ქვეყნისთვის იქნება სასიკეთო პირველ რიგში და ჩვენი პარტიის სამომავლო გამარჯვებისთვის. მე მინდა გითხრათ, რომ ისე მინდა იმ თემას დაუბრუნდე, რომ ჩვენ ნამდვილად მაგის არც რევიზია გვაინტერესებს ჩვენთვის მაშინაც და დღესაც. ვინ არჩუნებთ აი ამ ერთიანობის მიმართ კარგ დამოკიდებულებას? კომუნიკაციაზე ვართ ყველა ოპოზიციურ პარტიასთან, არც ერთ ფორმატში ჩვენ არაზოს არ დაგვირღვევია არც ერთი შეთანხმება, რომელიც ნებისმიერი ფორმატის შიგნით მომხდარა არჩევნების წინ და არჩევნების მერეც. არჩევნებს ამას მეც ვაკვირდები და კომა შეგეკითხებით რა, ვაპატიეთ. აი როგორ სიტუაცია ეს? თქვენ რაღაც თავადაზნაურული, რაღაც არისტოკრატული, რაღაც ისეთი ის გიჭერავთ, იცით? აი რა დავარქვა ამ მოვლენას, რომ არ შქარობთ, რომ შეაფასოთ ოპონენტები ჩემის აზრით ხვაბაღლა და პრესაში უკვე ხვაბაღლობით გაჩვენე ფეისბუქზე, რომ შეყიდეთ ყველა ლანძღავს იმ საპარტიას, ვინ შევიდა და აი რა არის იცით? თქვენ მაინც რაღაც ამაყი დარბაისლობით კეთილგანწყობას ინარჩუნებთ. ბატონო დავით, ძალიან მარტივი პრინციპია. ჩვენი პარტია არის დიდი, ჩვენ პარტიას გააჩნია დიდი ისტორია. და რესურსები. დიდი ისტორია და 30000 კაციანი პარტია, ძალიან დიდი ციფრია. ერთი კაცი რო 20 ამომრჩევაზე გავლენას ახდენს, ესეთი არც ერთი პარტია არ არის. დიახ, ნამდვილად ასეა და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პრინციპი არის ძალიან მარტივი. როცა ჩვენ მართლები ვართ, როცა ჩვენ მართლები ვართ, მართლები ვართ, რა თქმა უნდა, წელში ვართ გამართულები, ვართ ბოლომდე პრინციპულები და ბოლომდე მებრძოლები. და კიდევ ერთი რაც ყველაზე მთავარი თვისება, არსად არ გვეჩქარება, გვეჩქარება რა თქმა უნდა, რომ ხელისუფლებას შევცვალოთ სტრაფად, იმიტომ რომ ქვეყანაში არის უკიდურესად ცუდი მდგომარეობა ეკონომიკაში. ისე მინდა და ამ თემებზე მეტი გვესაუბრო. ხალხს უკიდურესად უჭირს და რა თქმა უნდა ეს ცვლილება სტრაფად უნდა მოხდეს, მაგრამ ხელმძღვანელობთ მარტივი პრინციპით: ვიღაცასა აქ დრო, ვიღაცას საათი. ამ შემთხვევაში, ზუსტად ეს ის შემთხვევაა, როცა ჩვენ გვაქვს ცოტა დრო და ვიღაცასა აქ ძალიან პატარა საათი, პატარა. ესე ვიტყოდი. ხო და ანუ ცირე, არ ვიცი. მოდი ქვიში საათს შევადაროთ. ქვიში საათი და ხო, ქვიში საათი. ქართული ოცლების ეს კოლბა. კი, წამზომი ჩართულია. იქ უკვე თავდება ქვიშა. კი, კი, წამზომი. წამზომი ჩართულია, აი პროტესტანტებზე მუშაობს დრო. რა თქმა უნდა, და მე როგორ არის ახლა ადამიანები ხო ხედავენ, ხო ვინ არის ბოლომდე პრინციპული და ვინ გამოხატავს რეალურად დღეს აღებში, აი მე დღეს ხალხის განწყობებს, ხო? ფეისბუქზე ისეთი განწყობები ფიქსირდება, რატო ვერიფიკეს იმ წამსვლელებმა? არ უნდა გადაედგათ ესეთი ნამბი. დიახ, მეც გეთანხმებით, რომ იჩქარეს, ჩემი აზრით იქნებოდა შესაძლებელი უფრო კარგი შედეგის დადება და იქნებოდა შესაძლებელი, რომ ყველა ერთად შევსულიყავით. აბა, აბა. და გვეზეიმა ერთად გამარჯვება. აბა, ეს მოხდება, აბა, დაი დაიკარგა ჩემი სუბიექტური აზრია. მე მგონი, აი გაზაფხულის ეს 3 თვე დავკარგეთ. აი ქვეყნის ძირეულ შეცვლის თვალსაზრისით გაზაფხულის პერიოდს დიდი მნიშვნელობა აქვს და ეს დავკარგეთ, მაგრამ აი ხან ბოლო დღეებში ვაკვირდები, რომ ძალების მოკრება ხდება, ვინც კი რაციონალურად უყურებს მომავალს და აბი ეს რომ აი ყარად გეხათ. არის ეთყობა მაინც აი ეს ინტელექტუალური რესურსი გაქვთ რა, რომ შეკრათ
თქვენი გუნდი და თქვენი გუნდის მეშვეობით აუდიტორია. ნიკამელი ამ დაიწყო სპატაშორის კარგი პროცესი პარტიაში. მომეწონა მაგ გაზაფხულის დასაწყისში. დიახ, ბევრი ახალი ადამიანი, ბევრი ახალგაზრდა. ძალიან კარგი პროცესი დაიწყო ნიკამელიას თავმჯდომარედ არჩევის შემდგომ და ეს პროცესი სპატაშორის გრძელდება. აუცილებლად პარტიაში კიდევ უამრავი ახალი სახე, უამრავი ნიჭიერი, განათლებული ჭკვიანი ადამიანი ჭკვიანად შემოუერთდება ნაციონალურ მოძრაობას და ეს პროცესი კიდევ უფრო გაღრმავდება, იმიტომ რომ ყველა ხედავს, რომ დღეს ალტერნატივა, რა ალტერნატივა აქვს ჩვენი ქვეყნის განვითარებას, ვინ უნდა მართოს ეს სახელმწიფო ეფექტურად და სწორად. ეს ეფექტურობის დეფიციტი გვაქვს, აი და ხო, სხვა ალტერნატივა დღეს არ არსებობს, დიახ. ყოველებზე არ ფიქრობენ. მე ხა დღეს მოვისმინე 100,000 კაცი მიემატა, ესე ვთქვა, სოციალური იმის დახმარების რიგში მდგომები. ძალიან ცუდი ციფრია. იქ მე როგორც მახსოვს, დაცადო 9 მილიონი არის სოციალურად დაუცველი და დაახლოებით მაგდენივე არის, ვინც მომლოდინე და განცხადებებს წერენ გვიშველებს. კი, მომლოდინე, კი, ნამდვილად ეგრე არის. მართულებითაც რომ თქვენ უფრო მეტი იმუშაოთ, მე კიდე ყოველებზეც მინდა გითხრათ, თქვენ არის ახლა მე არ მახსოვს იცით და ეს საპრეზიდენტო არჩევნები რო იყო. აი პირდაპირ ჯიბეში გეჭირათ და აი სამეგრელოში 46% იყო თქვენი პარტიისი რა კანდიდატის მომხრე. ტოტალურად იმუშავა მაშინ გახარიანა ამე. მანქანით დავდიოდი ყველა რაიონებში, მოვასწარე და უბნებში უყურებდი. 10ჯერ მეტი რესურსი გამოიყენა ქართულმა ოცნება. მაგრამ აი 46% თქვენი მომხრე იყო. ესეთი რესურსია. აი სამეგრელო დასავლეთ საქართველოს ძალიან ბევრი მომხრეები ყავს. არა მხოლოდ შეიძლება ამას ეშელონირეთ, კი, ვაღიარებ, მაგრამ აიცი რაღაცა, არ ვიცი, აი თქვენი იდეა მე მესმის რომ კოალიციური მთავრობა და გეგონათ რომ მათგან ენერგია მოვიდოთ. ან პატარა და ახალი პარტიებიდან არაფერი ენერგეტიკა არ წამოვიდა თქვენსკენ. ეგებაი ცოტა ეგოისტურად შეგეხედათ ამისათვის. აი სერიოზულად გეუბნებით, ეროვნულ დემოკრატიული პარტია რო შეიქმნა 900-იან წლებში საქართველოში 20 წლის ნოემბრის არჩევნებში მე შეგულო პარტიაზე მეტი ხარდაჭერი მოიპოვა. მაინც მე ვფიქრობ, რომ ეს თქვენი გახსნილობის იდეის მიღმა გეფიქრათ, რომ აი კონკრეტულად თქვენი მომხრეების ეშელონირებას. არ ვიცი, ახლა ძალიან ჰუმანურად მოიქცეთ თქვენ და ფაქტობრივად თბილისი თქვენ დათმეთ რა. შეგეძლო თქვენ თბილისში 5-6 კაცი გაგეყვა. აგერ მოდის რატომ დავით არჩევნები? ო, ისე რაღაც არის. არის წინ, ეს არის მხოლოდ არჩევნები, ეს არის რეფერენდუმი, სადაც ქართველმა ხალხმა უნდა უთხრას უარი და დარწმუნებული ვარ, რომ ეგრეც იქნება, ქართულ ოცნებას და შემოდგომის არჩევნები ადგილობრივი მმართველობის პრაქტიკულად წერტილს დაუსვავს ქართული ოცნების მმართველობას. აუცილებლად დაინიშნება 22 წელს ამ შეთანხმების შესაბამისად რიგარში საპარლამენტო არჩევნები, თუმცა მე იმასაც არ გამოვრიცხავ, თუ ასეთი ტემპებით გააგრძელეს ახლა რასაც აკეთებს ქართული ოცნება, რომ ეს რიგარში არჩევნები ჩატარდეს უფრო ადრე, ვიდრე ჩვენ გონით. ფეთქებადი სიტუაცია, დაუკვირდით გობა, 46,000 არის აცილი. საცოდაობაა. ხო, ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ერთი წუთით, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება რო ყოფილიყო, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ნიშა გადაასწრებდა იმას და ტურისტებს გაუკეთებდით ვაქცინას აეროპორტში. აი ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული. უბრალოდ მართლა სამარცხინოა, ქვეყანაში დღემდე არის შემოსული ესე იგი 46 ეს არის ფაიზერის და ასტრაზენეკას ვაქცინა და 100,000 ჩინური ვაქცინა, რომელსაც ჯერ ბოლომდე რეგისტრაციაც კი არ აქვს ჯანმოში გავლილი, ხო? ჯანმოს ორგანიზაციაში გავლილი, ხო? ანუ სავალალო ვითარება, ერთ ჩემი უკრაინელი მეგობარი მეკითხებოდა, რომ ჩვენ მითხრა, რომ ძალიან ჩავარდნა გვაქო ვაქცინებს ვაქცინაციაშიო და რაღაცაო და თქვენთან რა ხდებაო და ეს ციფრები რო უთხარი, მე მეგონა ჩვენთან იყო მარტო ავარიაო და თქვენთან ავარია კი არა, დაგრეულხათ საერთოდ. სადღე ყველა ცუდი მდგომარეობა უკრაინაში და საქართველოში არის აუფრი. სამწუხაროდ, სამწუხაროდ. არა, ეხა არ მინდა იცით ამ ამყრელიძეზე და ამ საზოგადოებაზე ვისაუბრო, რასაც ქვია ჩვენი მთავრობა, ჩვენი ბრალიცა საზოგადოებისა, ესე
საღამოს 9 საათიდან დილის 5 საათამდე კორონა ვრცელდება ეს კორონავირუსი და დაახლოებით რომ უსაფრთხოა ხო აბსოლუტურად არც ეს აი თუნდაც ახლა უკრაინაზე რო ჩამოვარდა საუბარი მინდა გითხრათ რომ პრაქტიკულად აი ეს ლოკდაუნი გამოაცხადეს აღდგომამდე და 30 აპრილს გახსნეს მე გამიკვირდა უბრალოდ და უბრალოდ ეს პერიოდი ვიყავი ახლა ჩასული და შევხვდი ჯანდაცვის კომიტეტის წევრია ეს ჩემი მეგობარი პარლამენტში და მე რასაკეთებთ მეთქი ახლა რატო ხსნის მეთქი და აზრი არა აქვს იმიტომ რომ ჯერეთი და რაღაც ნაწილიო ტურისტად გადის უქვეყნიდან და მეორე მაინც დაარღვევენო და მოგვიწევს ამ ადამიანებს ყველა დაჯარიმებაო და პირიქითო ახლა ლოკდაუნის მეშვეობით შევამცირეთ რაოდენობა ინფიცირებულების რომ სამამწყობრობა და სამედიცინო ინფრასტრუქტურა ხო სამედიცინო ინფრასტრუქტურას ამოსუნთქვის საშუალება მივეცით და ეხლა ამ დღესასწაულებზე ვაძლევთ ამ ადამიანებს რომ თვითონ ამოისუნთქონ ხო თვითონ ამოისუნთქონ აი რაღაცნაირად მაინც ახერხებენ ისე მართვას რომ საზოგადოებაში ნამდვილად მინდა გითხრათ ნეგატიური განწყობა არ არის ქვეყანაში და არ არის ნეგატიური განწყობა ძალიან გაგებით ეკიდებიან ზოგადად პანდემიას მაგრამ ქვეყანაში იმდენად სწორად იმართება აი ამ ლოკდაუნების ჩაკეტვების და სხვა შეზღუდვების მექანიზმები რომ ადამიანებში არ იწვევს ეს არანაირ პროტესტს და აქ სხვაში ტოტალურად თემაში ხო არა ნუ უბრალოდ ამაშიც ჩამორჩებით აი აბსოლუტურად ყველაზე და ცუდეს ჩვენი ქვეყნის თლიანში და პროდუქტის 21% არის ტურიზმი და აი წარმოიდგინეთ მიუხედავად ამისა ხლა ბევრი მაინც ვინც საქართველოს იცის და საქართველოსთან არის გარკვეულ წელად აკავშირები საქართველოსთან ჩამოდიან ხლა მე როგორც ვიცი მარტო კიევიდან სრულდება უკვე დღეში ორი რეისი და კიდე უცხოელი რაღაც დავინახე ქუჩებშიც რომ დადიან უცხოელი ტურისტების შემოდინება დაიწყო მაგრამ ეს არ არის ვერ მივა იმ ციფრებამდე რა ციფრებით საქართველოსი იყო და რატომ იცით ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ერთმა ჩემს მეგობარზე გეტყვი რომელიც მითხრა რომ საქართველოს ვაპირებო წასვლას და თქვენ და როგორ არის უბრალოდ უთხარი რომ ცხრა საღამოს 9 საათზე კომენდანტის საათია გაითვალისწინე მეთქი. ეგ არ იცოდა რას ქვია 9 საათზე. არა 9 საათზე კომენდანტის საათი იწყება მეთქი. ანუ და ეგ როგორია? მე ვთქვი 8 საათზე რესტორნიდან უნდა გამოხვიდე 9 საათზე უნდა იყოს სახლში. ყველა საათ პრობლემაა. ხო, ანუ 20 ისა გაუკვირდა ხო? ხო, სორია. მე პირიქით უთან მე რა კაცო მაინც ჩამოდი ამინდები კარგია რაღაცა პირიქით ღამე დაისვენე რა. კლიმატი ქშველის. ხო. მაგრამ მიუხედავად ამისა, ხო, ანუ თუ ტურისტულ სეზონს ახლა ჩააგდებენ, თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ამხელა დანაკლისი იქნება ქართული. ამირებენ ესენი და სულელები არიან. ამხელა დანაკლისი იქნება. ამის პრაქტიკულად ამის გამოსწორების ერთადერთი სწორი შესაძლებლობა იქნებოდა ვაქცინაცია, ხო? და იგივე ტურისტებსაც შევთავაზებდი, რაც გააკეთეს ფაშურის იგივე ემირატებმა გააკეთეს, ხო? ისრაელში ხო ზუსტად მახსოვს ერთი კვირის წინანდელი მონაცემი, მე მართლა არ შემოწმებია ბატონო დავით. 55% კონდა მოსახლეობის გაკეთებული უკვე ორი დოზა ხო და ნუ ლიდერები არიან რა თქმა უნდა ისრაელი, ამერიკის შეერთებული შტატები, ბრიტანეთი, ბახრეინი ხო კოლოსალური ისეთი ემირატები და ასე შემდეგ ხო და ჩვენ ალბათ სადღაც უკანასკნელ ადგილას ვართ ხო სადღაც და უფრო მეცაც გეტყვით იცით აი ვაქცინის შემოტანა დისტანციურად შეუძლებელია პირადი კომუნიკაცია აღიარეს ახლა რომ იანვარში დაუწყიათ ამ ბედურებს არათან დეიმინა სექტემბრიდან იყო შეთა საუბარი რომ ვიყიდოთ ვიყიდოთ არაფერს გავკეთებული ვარ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების შემთხვევაში არც ერთი მინისტრი არ დარჩებოდა ქვეყანაში ყველა იქნებოდა სხვადასხვა ქვეყანაში ჩამჯდარი და დოზა ჩამოვიტანდით მილიონობით ამ დოზას დარწმუნებული ვარ ამაში აი და დღეს აბსოლუტურად სხვა სურათი გვექნებოდა. აკ მეორე ამბავია. ამათ მე მგონი აწყობთ ეგ ამბავი. აწყობთ ის ჩაკეტო. ეს ხალხი ჩაკეტო. ეს ხალხი იყოს დაბეჩავებული, ეს ხალხი იყოს რაღაცნაირად ასე ვთქვათ ნუ დეპრესიული თუ რა დავარქო არ ვიცი. რომ მე ისე გონიათ ასეთი აზრები აქვთ, რომ ისევ შემოდგომაზე, ისევე რაც როგორც გააკეთეს 2020 წელს
ისევე იგივე მექანიზმებით შეძლებენ. კობა დაუკვირდით რა, შაშან, რაც იმამაძაღლეს ამათმა. იმუშავა და მოიგეს ეს. ხო, მაგრამ რო არის ციტა. აი, ციტა ის უსტად აი ამ წნეხი და დაპრესვით გააკეთეს ეს და დღევანდელი მდგომარეობა კიდევ უნდა გამოვიტაროს. უარესი მდგომარეობა აქვს ვიდრე კონდათ შაშან, მინდა დაგარწმუნოთ ამაში. კი, აღიარე. ბევრად უარესი მდგომარეობა აქვს. სერიოზული დუღილია საზოგადოებაში, ხალხში არის სერიოზული პროტესტი და ვერც პანდემია, ვერც კორონავირუსი და ვერც ამათი შეზღუდვები ვერ გააჩერებს ხალხს. ხალხი აუცილებლად გამოუტან სამად განაჩენს ამ შემოდგომას, მე ამაში აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული. მეც მაგისმინავს, გოგო, მათა გამიხარდა რომ მე ვფიქრობ რაღაცა დოზით ახსენით მიდგომა. აი, ქართულ პოლიტიკურ სპექტში როგორია და ხალხის დამოკიდებულება და არ უნდა შევეგუოთ. მე ვფიქრობ, აი, ვაჯამებ საუბარს, გოგო, მადლობა ამ საუბრისაც და თქვენი ფიქრით ხალხო, არ უნდა შევეგუოთ, იცით? აი, ძალადობი და რაღაც ტექნოლოგიები ცდილობენ დემორალიზება საზოგადოებისა და არ გამოზდით. მართა მოუთმენელი არის, რა ყოფაშიც არის, იგივე ჯანდაცვა შეჩავარნები და რაღაცა არ ვიცი, აი ეს ხალხოსნური მიდგომა არის ალბათ საჭირო. ყველა პარტია კომუნიკაცია რეალური უნდა ჰქონდეთ ამომრჩევათან და ხალხთან, რომ თუ კი ამას იგზნობს ხელისუფლება, დაიხევენ ეს უბედურები და წაადგება ეს ქვეყანას. მართა მახარებს, კობა ბატონო, რომ ჩემი სტუმარი ხართ, მე ფიქრობ, რომ აი დეტალურად უნდა განვიხილოთ, რომელ პარტიას რა გავლენა აქვს საზოგადოებაზე, რა რესურსები გააჩნია, რომ აიყოლიოს ისინი და ამაზე არსად არ არის საუბარი. და ამათი შეცდომების, ამათი დადებითის და რას თავარია საზოგადოების აი სწორი ორიენტირებას დიდი მნიშვნელობა აქვს და თითქმის არავინ არ საუბრობს ამაზე და გავხსენით სეზორიაგე და ბალობა ბატონ კობას აღმასრულებელი ამ დივანი გახლავთ ნაცმოძრაობისა და ნამდვილად არ მეგონა რომ როდისმე ჩემთან ნაცმოძრაობის ესე ვთქვა მაღალ ჩინოს არ იქნებოდა იმდენად ანტაგონისტური იყო ის პირველი პერიოდი აი ამ ქართული ცვლილებებისა და თქვენ შეიცვალეთ ესე თქვენს გააცნობიერეთ რომ საზოგადოების ფართო მასების ესე ვთქვა და რესურსების გარეშე ვერ იქნებოდით პერსპექტიული და ეს გადარჩა თქვენი პარტია გადარჩა ეს კარგია. აი, ყოველ შემთხვევაში დღეს ბუტაფორეული არის ქართული ოცნება, არარსებული პარტია. 20-30 ჩიტირეკია და ვიგინტარები არიან, ვინც მართავენ ამ ქვეყანას და აქ ძეს ეს ქვეყანა. მახარებს, გულწრფელად გეუბნებით, კობა მახარებს. შეიძლება ერთად რეპლიკა. კი ბატონო. აა, ჩვენი მიზანი არის საბოლოოდ, რა თქმა უნდა, დიდი გამოცდილება აქვს პარტიას ოპოზიციაში ყოფნის, დიდი გამოცდილება აქვს პარტიას ქვეყნის მართვის. დღეს თანამედროვე ტექნოლოგიები არსებობს და ჩვენ რეალურად მომავალში აუცილებლად დარწმუნებული ვარ, რომ მოვალთ ქვეყნის ხელისუფლებაში და ხელისუფლება ჩვენ წარმოგვიდგენია ასე, რომ მართვა ხალხთან ერთად. ანუ დღევანდელი ტექნოლოგიები იძლევა იმის საშუალებას, რომ ბევრი ისეთი საკითხი ძიმედ გადასაწყვეტი, ხო? მარტივად შეიძლება კითხო შენს მოქალაქეს. ელემენტარულად არსებობს ტექნოლოგიურად გამზადებული პროგრამებიც კი, როგორ უნდა შეიძლება ჩაატარო გამოკითხვა იქნება ეს თუ კენჭისღა იქნება ელექტრონული და ასე შემდეგ, ხო? ეს პრაქტიკა უკვე რამოდენიმე ქვეყანაში არსებობს, რატომ არ შეიძლება რომ ეგ იყოს საქართველოში, რომ ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ქვეყნის სამომავლო განვითარების იქნას მიღებული ხალხთან ერთად. ე, კარგი, ამ თემებზე რომ საუბრობ და მე დრო გამჩება, მაპატიეთ რა, გადავასწრეთ. თავზე იფიქრეთ თქვენ რა. კოალიციურ თავრობას ძალიან კარგი ფაზა აქვს. გადაუნაწილე წავს. რაც შეიძლება მიშას ვეუბნებოდი მე 2000 რა ვიცი, ან უღარ მომაყოლინე. გადანაწილებაზე სწორი არაფერი არა. შეს ყველაზე რადიკალურ ოპონენტს რო თაი მინისტრობაში შესთავაზე გააკეთე. კარგია ეს, აი, როდესაც გადანაწილდება ძალაუფლება და არ უნდა ეშინოდეს არც ერთ პარტიას რომ კოალიციური თავრობაში. უფრო მეტსაც გეკეთებით, ბატონო დავით, გახსოვთ ჩვენი პროგრამის მიხედვით, ჩვენ მზად ვიყავით რომ დაგვეთბო პროკურორის თანამდებობა, დავშვათ როგორ უნდა ყოფილიყო პროკურორის შერჩევის წესი, დაგვეთმო
სასამართლო სისტემა და შემდეგ და შემდეგ ხო? აი ზე მერე და მერე დაიწყეთ, ამაზე ფიქრი. თქვენ 2005-ში, 2006-ში აი კარგად გააგეაზრებინათ. აი ექანდი არ მივიდოდა საქმე. ბევრი რამ, ნუ ვიზდებით, საზოგადოება იცვლება, იზდება და მე გამიხარდება. აი გულწრფელად გეუბნებით კოალიციური თავრობის ფორმირებაზე კარხი არაფერი არ იქნება. იკამათეთ პარლამენტში, იკამათეთ თავრობის თობებზე და შედეგი დადგება. მე ვთქვი, რომ ქართველები განცერულები ვართ, რომ ერთად ვიყოთ. მახარებს რომ ჩემი სტუმარი ხატყობა ბატონო და სხვაჭო დაგეთყოთ. აი ცვლილებები ა ბოლო 2 წელიწადში ძალიან ბევრი საინტერესო სახეს და ესე თქვა იდეაც გამოგიჩნდა და მე ცოტა სკეპტიკურად უყურებდი, რომ ძალიან ბევრი და უთვე თბილისში სხვადასხვა პარტიებს და ცოტა მეგური შეცდომა დაუშვით. მაგრამ ესე სკოლა არის რა, გაივლიან ამ განცდებსაც და მოგვიწევს ერთად გადარჩენა ქვეყნისა და მახარებს, რომ დღეს სწორედ თქვენ დაიწყეთ ამ თემაზე ხმამაღალი საუბარი. გემშვიდობებით, მადლობა ბატონო.